Чем да сабеднеруд гаучндиам калакши. Чем да гасахарат. Аям театрис цалобит нахварзе мети мсоплис кхеканеби мак моулили. Да не армегулеба арсат мсоплиоши. Ესეთი ქალაქი, რომელიც ასეთი სიყვარულით შეიძლებოდა მყარებოდა მე, როგორც თბილისია. Თუ სიმართლე გითხრა, ნამდვილად ასეა. 85 წლიდან ფეხი რო აიდგა ამ თეატრმა, მე ყოველთვის თითქმის ყველა ქვეყანაში შემეძლო, აი მქონდა რაღაცა ბედის ირონია თუ რა არის, არ ვიცი. Ესეთი საშუალება, რომ ნებისმიერ ქვეყანაში დავრჩენილიყავი, პირობითად დღეს ხო ეხლა ეს მარტივია, დავრჩენილიყავი და თან კარგად დავრჩენილიყავი. Თუ შემოქმედებითად არა, სხვა კუთხით განვითარდებოდი, პირობითად. Ვერ შევძელი და ვერანაირად, ვერც ეხლა ვერ შევძლებ, რო ვფიქრდები. Თუმცა დღეს უკვე ესეთ სურვილი მაქვს, როგორ გავიქცე აქედან, მაგრამ მე შინაგანად ცოტა მეომარი სული მაქვს და ვფიქრობ, რომ ჩემი აქ ყოფნა გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე სადმე წასვლა. Თუმცა ეხლა ვე მივალ იქამდე, ჩემო კარგო. Თუმცა გულნატკენობაზე მე ველაპარაკოთ მეთქი გითხარ. Ეს არ ჩემი დამოკიდებულება ამ ქალაქის მიმართ, იმიტომ რომ ყველა ასფალტის გადანაკერი ვიცოდი, სად იყო. Თუ ტროლეიბუსით, თუ მერე უკვე მანქანით და ასე შემდეგ. ხოდა დღეს არაფერი აღარ ვიცი ამის შესახებ და სიმართლე გითხრა, ეგ ჩემი გარკვეულწილად ესეთი დიდი საწუხარია. ორჯერ ერთი და იგივე ადამიანი რო თვალს მოლანდავდი და შეხვდებოდი სალმის გარეშე იმას, როგორ გაუშვებდი, ხო? ხო და მესმის პროგრესი, მესმის განვითარება, მესმის ყველაფერი და ყველაფრის გათვალისწინებით მაინც აი ეს გული და ეს სითბო, რაც ამ ქალაქს გააჩნდა, აღარა აქ. მე დავიბადე აქ, ლეხანოზე და გავიზარდე აქვე. Школа იყო ორი სახლის შემდეგ. Რა ქუჩაზე დაიბადე? Ეს არის დგებუაძის ქუჩა. საავტიქო სამართლო იყო მაშინ ადრე, აი სანაპირო ჩასასვლელი ხო. Და იქვე დგას სკოლა, რომელიც დავამთავრე.